ის რობოტი რო დგას ის მე ვარ მეგობრებო. იქით რო დგას. აბა, გამარჯობათ, მოგესალმებით. ბარი პრიზონ ციხით დაგიბრუნდით და ნუ მოკლედ არის ძალიან კარგი თამაში და დღეს ამას ჩვენ ვყურავთ და არხი დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და გააქტიურეთ ძაღლის ღილაკი. და დავიწყეთ. ეს წავხურავთ. ეხლა უნდა წავიდეთ, ხო? და ცოტა ჭირდავს, მაგრამ არა უშავს. გავართულებ თავს, ნუ მაშინ. მე დავხურე და კიდევ მე რომ დავხურო პროსტა და გავიდეთ. ამას ძალიან მალე ვაკეთებ კაცებს და ვეღარავინ არ შემოვა. ხო და გავიდეთ აქ. ძნელი რაღაცეებიც არის, ეს მარტო ადვილი არ გეგონათ. არა, თუ იცით ახლა თუ გინდათ უყურეთ. იცით უყურეთ, ანუ თუ იცით და თუ გინდათ ხო რა უყურეთ. მე ვიცი როგორიც პროსტა და კიდე მინდა რომ დავხურე დღეს ვიდეოს გადაღების გარეშე და ანუ მოკლედ, ანუ ჩემთვის ვაპირდი რომ უნდა გადამიღო ვიდეო და ხო, ვიდეო კიდე ჩაფიქრებული მქონდა იმაზე, რომ ლეგენდარი იყო Brawl Stars-ზე, მე მგონი ეგეც გითხარით და Brawl Stars-ზე რო გავხსნიდი მე ლეგენდარს, მაგას გადავიღებდი ოღონდ ნამდვილ Brawl Stars-ზე და ანუ არ მომიდო მე ანუ და აუ არ გადავიღე ვიდეო და ხო რა, არ გადავიღე ვიდეო. ახლა წავედით კი ჩვენ. ვაიმე გაიქეცი, ვაიმე გაიქეცი. ვახ, აქ არის? ვა, ვახ, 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 მიდი მალე, გაიქეცი, არ გვინდა, მოდი, არ გვინდა. გაიქეცი, გაიქეცი. აი ეგრე უნდა ამოვიდეს. არ ვიცი ზუსტად როგორ გავიპარები, ანუ აუ, რატო ურტყამთ კლუჩებს ერთმანეთს? ჰა? დაგარტყამ ეხა ისე ჩაქცხებ რა. გაგიხევს. აი ეგრე. რა, რო ურტყამ ფულები გაქვს? შენგან ბევრ ფულს შევაგროვებ, ძმა. აი ესე მინდა. გაიწი ძმა, ნერვებს მიშლი. რა უნდა ჩემი ძმას? აუ, იმე, კიდევ გადამაგდო. აუ, არა, ქულა. არ გამოვტოვებ. და ბიჭო, გადი რა. ეხა წავედით. ამას ეხა ისე ჩავსხებ, რომ გავუხევ სახეს. კაი, წავედით. ნუ მოკლედ, ახლა გვერდზე უნდა გავიდეთ და აქაა ტუალეტები და უნდა ავიღოთ ერთი. რამდენი ფულია ე? კაი, მოდი ესენიც ავიღოთ, არ გამოვტოვოთ. აქ ხოათები დიატატვა. არა გაჩა კლუჩით გავაღებ. არც კლუჩით, კაი. ვაი, აქ ყოფილა კიდე? აა, ხო, აქ ქულები იქნება, რომელიმე აჰა, ხო. ხო, რაღაც ქულებია. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარი ღილაკი. ძალიან ნერვების მიშლელი თამაშია, ხო. ესე ბარით ჩავთვალეთ. კაი. ეს ვინაა? ეს რომ იტყამდა? აუ, ბიჭო, გადამაგდებ ლავაში. შენ დებილო ადამიანი. მოდი, მოდი ძმა. მაგარი ხმალაობა ვიცი, სად ხარ? მაგარი ფარიკაობა ვიცი, სად ხარ? მოკვდი შენი. გაგიხევ სახეს ძმა. 1 2 3 4 5. აი აქ არის. მოდი ძმა, მაგარი ფარიკაობა ვიცი. მოდი, მოდი, მოდი. მოდი რა, ძმა, რა გინდა, რამე პრობლემა გაქვს? რა ძმა? ხო და გამაერგე თავი ახლა. კარგი. რა მომყვება, არ ვიცი რა უნდა ჩემგან. გაიდი ძმა, ბიჭო, რა იმე, აუ, ამის გამო იმენა მოკლები, ვერ გადავიღებ ამის გამო ვიდეოს. კაი, გადავახტეთ, მოდი. გაიკეცი, ვაიმე, მომომომზევს იმე. წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ. აუ, აქ ფული მოვასწრებ, არა, ვერ მოვასწრებ, უნდა გავიდე. ა მოვასწრებდი. მოკალი, მოკალი, ბურთო, ის მოკალი, ვინც აუბა. დებილი. ვაიმე, რას უნდა შევიდე? ა ხო, არა, არა. გააქტიურებულია. მაგარი ფარიკაობი ვიცი ძმა, არ მომიახლოვდე. ჩემ თავს მაგრა ვიცავ. ეხლა ავიდეთ ზემოთ. უი, ეხლა ბურთი სადაცაა იქ მაინტერესებს რა არის. პროსტა რო ავიდე მომკლავს. შევძლებ ამის გაკეთებას ეხლა? გაიქეცე ვაიმე, ვაიმე, ეს არ მიყვარს აქ რო ვარ პროსტა. ეს. ვატრიალეთ. ვაი, ბიჭო, ეს აქ მეგონა და სად იყო? რა იყო ეს მა? და რა ვა! ოკეი. აი. აუ, რა გინდა ძმა, რა გინდა შემეშვი? ეს ქურდია. რა ხელა ქურდია ძმა და რითი დადის თან? აქ პოლიციელმა რო გამოკეტა საღოლ ძმა. თუ შენი თავი, თუ ისეთი მაგარი გამპარავი ხარ, საღოლ, იმენა მაგრა გაიპარა და აქ მოვიდა? ბიჭო, ამბობენ ციხეაო ესა, ციხეაო და ეს რანაირი ციხე აგრეებია. ზოგს თოფი უჭირავს ციხეში და იმეებს რა ქვია, ვინც დანაშაული ციხეში ძის, მაგებს თოფი აქვთ და პრისიონს ამბობენ ამაზე. და ეს გაგიგონია პრისიონი, ძმა, ეს რა პრისიონი კიდეა? ეს რა პრისიონი კია? პრისიონში იმას რა ქვია, ციხეში ენერჯი დრინკი ვერ გავიდე ესე. რანაირი პრისიონ ბრეიკია. ფლეშ და ფლეშის გახრომა ვის გაუგია და ესეთი გაძასვლები ვის გაუგია ციხეში ძმა და ეს რა ციხე კია? არა ისე. და იქ ციხეში კიდევ ვის გაუგია ვიღაცები დაგზევენ თან და კლავენ რაღაცეები და ციხეში კიდევ ვის გაუგია დიდი რო გახვალ იქით და დიდი რობოტი რო მოგზდევს, ციხის დიდი რობოტი და ეგ ძმა დღემდე არ ვიცი და ეს რანაირი პრისიონ ბრეიკია. რა ბიჭო, როგორ გადავედი? მიყვან გონება გამიხსნა. კარგია, აი ეს მომეწონა. დღეს ისე გადავიღებ ვიდეოს. დღეს ისე გადავიღებ ვიდეოს, რომ აი იმენა მეგობრებო, არ დავაპაუზებ, არ მინდა რომ დავაპაუზო. იმიტომ მე მინდა რომ არც ერთი აუ აქ რამდენი ფულია? აა ხო, ესენი ვიცი. კაი, მოდი დავდილეთ აქ და ბიჭო. ციხეში ფულებს რა უნდა ძმა? კაი, მოდი შევაშათ ამ ლაპარაკს და კაი, გავიდეთ ხა. ან ციხეში კიდე ტუალეტი, ანუ ტუალეტს კი, ტუალეტი არის ციხეში, ხო არ კი ტუალეტი არის. ხო და ტუალეტში ბარს კიდე რა გაუგი, რას გაუგია და მიწას ვუთხრი. მეგობრებო, ჩემთვის გეტყვით ახლა ყველაზე საშინელება რა არის? ქეივები რა, ქეივები, ქეივში რო ძრება ადამიანი და რაღაცას რო არკვევს. არა, გავიგე კი, რაღაცას არკვევს ადამიანი ქეივში რო ადიხარ. არა, კი, გავიგე, რაღაცას არკვევს ადამიანი, პროსტა რო იჭედება, აი მაგის მეშინია. ავიდეთ, ავიდეთ, მაგაზე მაქვს ჰობი იმე. ჰობი ის რა, რამე გამონაყარი რო გაქვს და მაგის რო გეშინია. მაგაზე მაქვს ფობია, ხო? აი ადამიანი ქეივში რო შედის რა, რო ძრება რა. და აი რომ მიდის და 36 საათი რო არის გაჭედილი იქ რაღაც ქეივებში და რაღაცას რო ეძებ და ამ დროს იქ გაიჭედება, ვაიმე ეგაა ჩემთვის ძალიან საშინელება და ბიჭო, ვიდეოს უყურებ და მეთქი რა გინდა თქო მანდ. გავიგე ექსპერიმენტს რო ატარებ ხო, მაგრამ ძალიან გაჭედილ ადგილებში კი არ გახვიდე თქო, სადაც წრუწუნა გაივლის ხო. წრუწუნა ივლის იმენა იმ ადგილებში, წრუწუნაც კი ვერ გაივლის და ადამიანები ეტევიან. წრუწუნას ადგილებში ძრვიან ადამიანები. ო, აი ეგრე ზუსტად ეგრე უნდათ მაგას. წრუწუნას ახშენი. აუ გაიჭედა. არა? აი ეხა იცი რა მეგონა? ამის მერე, ანუ ამას რო დავამთავრებ, energy drink-ი კიდე მაქვს ასაღები ხო. აუ მარა ის ხო მეგობრებო, დააკომენტარეთ ეს თუ ჭედავს თუ არა რა. არა, ისე თქვით პროსტა. ეხლა რა, ჭედავს თუ არა ეს? თქვით. ტელეფონი ჭედავს? არა თუ კი? თუ თქვით არა, მაშინ გავალთ იქ და თუ თქვით კი, მაშინ ვერ გავალთ. აუ, მართლა ვერ გავალთ. არა, არა, ვერ გამოტოვებ ბაბა, შანსი არა მაქვს. მიდი, მიდი, მალე აუ, ესე ხტუბ და ხტუბით, იცი რა მე მივა? აუ, ისე მეძიზღება ქულები როა და ქულები ასაღები როა, მაგით რამეს შოულობ? დორსი ხო არა ეს? მე მგონი. დრშ. ერთ წამით მეგობრებო, ხმას აქ ვერ ამოვიღებ, თორე მოვკვდები და არ ამოვიღებ ხმას და არ გიგონოთ იმას, რომ სიო ჩავჩუმდი და აღარ ვილაპარაკებ. ანუ არ ამოვიღებ ხმას, თორე მოვკვდები. აი ეს. აჰა, აქ ვილაპარაკოთ, აქ არ არის ძნელი. მიჩხდი. ესე. უახ, იქით გადასვლა, იქით გადავედი ერთხელ და ხო, ის უნდა ამევლო წეღან, რასაც ვლიდი. და მეთქი გავგიჟდი ძმა, აი რა უნდა ამევლო ძმა და ისე იქ რო ჩავარდი, რა მაგარი პონტი აქ არ ვიქნები ისე. მაგრამ ვერ ჩავარდები. ისე წასვლა რო შემიძლია? No. მარტო იქიდან ჩამოვარდვა რო არა. არა, იქიდან ჩამოვარდვა შეგიძლია და ესე. მიდი გააქტიურე. ეგა, всё, წავედით. უი, ეს არ მithქვია. არხი გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო და რავი რა. არ გამოიწერეთ. ახლა თქვენ მიდიხართ Prison Break-ში რომ გვხვიდეთ. აუ, ბაზ ლაიტიერი ჩაირთო. ახლა მიწევს ვიდეოს დაპაუზება. კაი უსმინოთ, მოდი. ბაზ გაჩუმდი. აჩე, საით უი, ხო. რაღა ბებო შემოვიდა პროსტა ოთახში და ანუ მაშინ წეღან ვიდეოს, ანუ წინა და ვიდეოს ვიღებდით და რატო ვერ გავიარეთ თქვენ, გავიჭედეთ ხო და გული გამისწყდა. ხო რა. კაი, წავედით. აი აქ არ შევსულვარ მეგობრებო. აქ რა ხო, აი ეს არ ჯოჯოხეთი. აი ახლა გეტყვით რატომაც. აი რა უნდა გადავიარო. ვახ, ვახ, ვახ. აი უკანაც შეგვიძლია, კაი, წავიდეთ. 2 3 და აი აქ რო დავითვლი უფრო მაგარი ვარ. 1 2 3 და ვახ, 1 2 3 და 4 და 5. აი ესე ხო გითხარით რომ დავითვლი უფრო მაგარი რა ორი ვარ. აუ, იქ ქულა გამოგვრჩა რა მეზარება ეხა მაგის საცუდავი ქულა. და აქ ასვლა ადვილია. იქ, იქ, იქ. აი ესე. და მე, უი, გაჩერდა თავიდეთ. და აქ მე მეგონა რომ აქ დავდექი და ვსიო. ევა აქ იყო და ევა რო ჩავძრა, მე მივხვდი. ზუსტად ისე ავხვდი წეღან როგორც ავხვდი. მაშინ ევა რო იყო. ევა 3 3 2 მ მ ხო. კაფეტერია. კეიფტერია. კაფეტერია. კოფ. ვაი! ეხა უყურე, ჩამარტყამზე გავუხივ სახეს. ხო, იცი როგორ გავუხივ სახეს? თუ იცი დალაიქე ვიდეო. უი, კიდე რა უნდა მეთქვა? თუ იცი, აი ეს მე რასაც ვთამაშობ Roblox-ში. დალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი. ვახ, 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 აი, შენ გაგიხევ სახეს მან, შენ ბიჭო, ხელი მიდარტყი, ეს თამაში დაგვჭირდება. აქ გაჭერ. მერა. всё. თუ იცი ეს მე რასაც ვთამაშობ Prison Break-ი, აი ეს თამაში ხო Roblox-ში, იცოდე დალაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი და დამიწერე კომენტარებში როგორ მოგეწონა ეს ვიდეო. გააკეთე გთხოვე ეს თუ იცი. დავაპაუზებ ერთი წამით ვიდეოს, მეგობრებო, არ ვითამაშებ და მოვალ. ვიღაცები მოვიდნენ, არაფერი, არ გამომოძრავებია ხო და აქ კლუჩი გვჭირდება. ვაუ, არა, ძმა. წავედით! ხო, აი ესე. წავედით, წავედით. მიდი. აი ეს! ამაზე ვამბობდი, ეს მასწავლა ევა. ევა. წავედით. ხო, აი ეს. აქ ახაცა დავიდე. აი ეს მასწავლა ევა, მეგობრებო. არ მithქვია ხო, ეგ წენა და იმაში ვთქვი ვიდეოში. არ წინა ვიდეოს არა, წეღან რო ვიღებდი ვიდეოს. ხო, აი ეს მასწავლა ევა რა, მეგობრებო, ესე გადმოხტობა და მადლობა ევას. პირველ რიგში ევა დაიმატეთ რობლოქსში, კაი ადამიანი იყო, იმიტომ მასწავლა აქ მე რაღაც არ ვიცოდი და გამახარა მე და თქვენთვის ეს ვიდეო. და თქვენ მაგის გამო ეს ვიდეოც ერთი გადავიღე. კაი, ავიდეთ, ავიდეთ, ავიდეთ. მიდი! გავუშვი! აი ეგრე. What? ევაც რო დამატებული მყავდა, მეთქი მიკვირდა რატო არ ადის თქო. არა, დამატებული კი არა, ევა ჩემთან ერთად რო იყო, ესე რო ზემოთ ვიყავი. მეთქი რატო არ ადის თქო მიკვირდა. აუ, აქაც ვიყავი ევასთან ერთად და აქაა ჯოჯოხეთი ძმა. ეხა გეტყვი რატო. აი ესენი უნდა დადო და აქ რო უნდა დადო, იცი რა ძნელია? აი ნახე პროსტა. ამაზე მეშლება ნერვები. ესაა ჩემი ჯოჯოხეთი. პირველი ჯოჯოხეთი პრიზონ ბრეიქში. ეგ აი ეს. და როგორ დავდე მაშინაც წევასთან არ მახსოვს. ესეო. ხო, აი ესე უნდა დავდე. აი ეხა ყველაზე ადვილი რაღაცაა. კი, მაგრამ ხო, უნდა მოვკვდე კაცო. ხო, უნდა მოვკვდე. წავედით, მალე ავიდეთ. და ვისწავლე ნუ მოკლედ იმის ზადება. და ასე ადვილად გადავიდა ევასთან ერთადაც რო ვიყავი აქ. ხო, აი ევაც, აი ასე ადვილად გადავიდა მეგობრებო ევაც და ევა დავდოთ. აუ რა! შენი დედა. აუ რა მეზღება ეს თამაში. მალე ადი. დროზე ადი. დაჭე. აიღე. და დადე. ახლა რა უნდა ვქნათ აქ? აიღე. ოე! აი, ოე! აიღე. დადე. დავსდიო. აჰა, რა უნდა ამას? გადი ახლა შენ მოკვდი. всё, კარგად. ბედნიერი სიკვდილს გისურვებ. ჩემო ჯოჯოხეთო. აი აქ აი ეს უნდა გამოვიყენო. აი ამაზე გეუბნებოდით. როგორც რა უნდა აი აქ. ვახ, ვახ, ვახ. ხო ვთქვი კაცო მე რა ვიცი. მოკვდი! მიდი მოკლდი ერთი. მოდი, მოკლდი, გაგანადგურებ! იმენა, რას გიზამ იმენა, აი ვერ გადამიქცევი. მოგიკლავ იმენა. სადა აი აქა, მიზანი აქა. მოგკლავ იმენა, აი, ხელები უნდა გაუნადგურო, ბაზარი არ ძმა. მოგიკლავ იმენა შენი ხელები. მოკვდი ჩემო საყვარელო პოლიცია. განადგურდი. და გადი და წადი ვაფშე. ამაზე უნდა დავეჭირა. წავედით. აუ, ესე და აქ რა ვქნა? ხო, ვაფშე. всё, წავედით. წავედით. გავედით! მოდით აქ! ყველა იმენა შეგჭამოთ. შეგგახრამულოთ. всё, მივდივარ სახლში. კარგად, Prison Break. წავედით სახლში. всё. მივედი. აი ეგრე, დავხურე. ვა, მოვკვდი? უი, მოვკვდი კაც. და აქ რა არის ახლა? აქაც უნდა შესულიყავი. გააღე. დაჭე ამასო. და აქ უნდა შევიდე? უი, მეთქი ვიღაც. აქ კოლბოის ადგილი ხო არაა? თუ ეს თავში როა? აქ შედი მანქანი. როგორ შევიდე? კაი, გაჩი რაღაცას გავარკვევ და. მალე შედი, მედია მალე შევა. აქ უნდა შევიდე. ეს რა არის? ხო, იმისთვის გვჭირდება. ვერაფერს ვხედავ და უნდა მომიჭრეს. აი ხო, აქ დავდელთ. მიდი და ასე გადავხდეთ. აუ, ორი ცალი უნდა ჩემი, კაი არ ყოფნის? კაი, გავაკეთოთ მეგობრებო. არქი გამოიწერეთ იმენა, მე თქვენ ძალიან დიდ ყურადღებას და გამომწერს მაძლევთ. რამდენი გამომწერი მყავს? აზი არა ხართ. დავდოთ. ეს არ კოლბოის ადგილია, მე დავარქვი. всё. всё. დაგიხურე Prison Break, მე წავედი სახლში. აღარ მაინტერესებს მე შენი არაფერი. იმენა, რა ჭკვიანი ვარ? რატო ეხა გეტყვით? ხო აქ. ანუ მაშინ რაღაცებს რომ ვხურავდი და ვიდეოსაც რომ ვიღებდი, თქვენთვის რომ ვაკეთებდი. მაგარის ვიყავი, იცი რატო? ანუ რომ რაღაცაში წავიდოდი, მეგონა რომ დავხურეო და წეღან მომივიდა ხო და. всё, ხურა, მერე ვთიშავდი ვიდეოს და მერე ვნერვიულობდი, ანუ იმაზე ვწუხდი, რომ მერე არ მქონდა დახურული რა ბოლომდე და მერე იმენა, აი ნერვები მეშლებოდა და აი ნერვები მეშლებოდა, რომ მერე ვიდეო უნდა კიდე ჩართულიყო, უნდა ჩამერთო. ხო და მეთქი ამისიც ხო და რავი, მერე მე მგონი ჩავრთე ვიდეო, მე მგონი არა. აა, თვითონაც რამდენი ქულაა ბიჭო? მიღადავები? იმენა. წავიდეთ მალე, აიღე, აუ, დავხურე იმენა. ხო და ახლა ისეთი ჭკვიანი ვარ, ცოტა ჭკუა მომიმატა, წეღან არც გფენით. ერთი ქულა ხო არ გამოგვიჭა საცოდავი. არა, ყველა ავიღეთ. ოე! არხი დაალაიქეთ მეგობრებო, გამოიწერეთ და წავედით! კარგად, Prison Break. ნახოთ აბა როგორ მივფრინავთ. უსასრულობისკენ და იმის იქით. ისინი ჩემი გაჩი დავდგე ეხა. კაია, yes. No thanks. აბა გავიდეთ ერთი აქ კიდე რა არის და გასასვლელი. Exit-ი. კარგი. მეგობრებო, ნუ მოკლედ მე აქ გემშვიდობებით, ეს Prison Break-იც დავხურეთ ჩვენ და კარგად იყავით, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო, არც ვერც კი წამომიდგენ ჩემთვის რამდენი გამომწერი მყავს და აი ნახეთ! ეს ზეგოსტი როა და პირველი რობოტი რო აწერია, რობოტი როა ზეგოც 1.9 9 8 როა და რობოტი რო აწერია, პირველია როა. 599, ეგ ვარ მე, ზეგოს 1339, პირველ ადგილზე ვარ და ის რობოტიც მე ვარ, აი ხელებზე. აი, აი ბიჭო! ზეგოსტ 133 1399. აი ესეთი ვარ მეგობრებო, ანუ როცა როგორ გამოვიყურები. ეს ვარ მეგობრებო მე, ლუკა გუჯეჯიანი. მე მოვიგე, მე გავიმარჯვე. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და არ დაგავიწყდეთ, რომ მორიგი ვიდეოებიც დაიდება YouTube-ზე. კარგად ბრძანდებოდეთ ყველა. ბედნიერ 2025 წელს.